პასტა სოკოთი და ნაღებით მარტივი მოსამზადებელია. დაგჭირდებათ 250 გრამი ფქვილი, 1 ცალი კვერცხი, 250 გრამი სოკო, 250 მილილიტრი ნაღები, 30 გრამი ყველი პარმეზანი, 100 მილილიტრი თეთრი ღვინო, 30 მილილიტრი ზეთი, 1 ან 2 კბილი ნიორი. ფქვილით, კვერცხით და წყლით დაახლოებით 15 წუთის განმავლობაში ვზილოთ ცომი, სანამ გლუვი და ერთგვაროვანი არ გახდება. ამის შემდეგ 10 წუთით დავასვენოთ. პარალელურად დავიწყოთ პასტის სოუსის მომზადება, რისთვისაც გახურებულ ცხიმიან ტაფაზე უნდა დავყაროთ დაჭრილი სოკო და მოვთუშოთ. დავახეხოთ ნიორი, მოვაყაროთ მარილი და დავასხათ თეთრი ღვინო. როდესაც ღვინო დაშრება, უნდა დავასხათ ნაღები და დავუწიოთ ტემპერატურას. სოუსის მომზადების შემდეგ შეგვიძლია ცომს დავუბრუნდეთ, გავაბრტყელოთ და დავჭრათ სასურველ ფორმაზე. 4-5 წუთით ჩავყაროთ ადუღებულ წყალში, ამოვიღოთ და მოვათავსოთ სოუსიან ტაფაზე. დავდგათ გასქურაზე და პასტასთან ერთად გავაცხელოთ. გადავიტანოთ თეფშზე და მოვახეხოთ პარმეზანი. პასტა სოკოთი და ნაღებით მზად არის. გემრიელად მიირთით.